Triulši datoebuli mi nišnebda dvija lukseni, da? A kam te moj akci? Hvagim tavar je stori mi martule bavirčio. Tamaši ratma unat kveni dahvareba zamčirdeba. Bebi jas gadamal uli ganzi unami povod. I tamaši čem tanertad? Odzacvati mi rols. გახსენით თანაბარი TBC ბანკში 29 თებერვალამდე. მიიღეთ პლუს 1% და გააგრძელეთ თამაში ედმონდსთან ერთად. თებერვალში ყველა გამარჯვებული ანაბარზე დამატებითი პლუს 1% დაჯილდოვდება.